მეორე კურსი პირველი. დავარჯება თქვენ. დავახთ. ესე იგი ახლა ხთებ. წევი მეორე დღე ახლა უნივერსიტეტში წევი. წევი ახლა რაფერ გინდა მეხუთე ახლა პირველ დღეს იმერი გამოპრანჭულიყავი ახლა მეორე დღესაც აღარ შეიძლება. კარგად კი უნდა გეცვესო დედაჩემო და მარიდა. შენ ხარ შულო გვარის სიამაყეო და კარგად კი უნდა გეცვეს ჩემო და აიო, მაგრამ რაფერ ქენიციო? პირველ დღეს იყავი გამოსასვლელათო და მეორე დღეს ცოტა სპორტულად წადიო. ხოდა ჩემი გამჭრი ახიტვიდითი რაფერიცი? ჩემიცი სპორტულად. აი რა მაცვია იგი პრაქტიკული ფეხსაცმელი. თქვენ ვინც არიცით სტაფილოსფერი თეთრში, ფეხსაცმელს სტაფილოსფერი თეთრში. წესაბამი წითელი, თავსაბურავი წითელი. აბა, ქემაცვია სპორტული. კაი ბარხანის წელში გამოყვანილი კაბა. ჩემმა მეზობელმა ჩამეიტანა ციურია. ზვენანებიც და ციურიას, მაგრამ რაფერ ზვენანებია, იცი? სეთუ თანალ არალი ნაცვამი. ისაკ მარტვანა ის როიცი ზვენმანმა რაც ხან არის სუნდოიც ხო ის ისაკ მე რა ვეცხავ ძმას და ქემაცვია აწყიპინებული შავალ კოსტი კაბა კოსტუმი ხო და ის რა ქვია ჩამევედი ახლა ჩევიცვი ციური ამითხა მე ვთხარი ციურდეი და რა იქნება სპორტული ნარიადი მინდა რაც ხა ერთი მეორეზე რო ერთი ხელი გამოსასვლელი მქონდეს ყველა მოგიგდეს დეი და ჩემი თავიო სპორტული ნარიადს ვერ გიშოვე და ქემო მიყვე კაბა კოსტუმი რო შევხედი ახლა მეც თვითონ სპორტულები მგონი მეგონას მეიკა თუ ქონდა მარტო მარა თუმე მუდა ყოფილ ასეთ გეიგე იმას შემოუტანია მეიცა კოკაო თუ კოკა კოკა შანელი თუ რა მითხეს რაც ხა სახელი მითხეს ბაბუა ჩემს ახლა წააგავს კოკა თუ კოკო თუ რაღაცა ქე მითხეს არ ვიცი იმას შემოუტანია ქართულ თანამედროვე მოდაში და თურმე ასე მეიგდებ ამას ახლა ეგ ახლა კლასიკური მოგდება არ არის ჩემოდაი ა ასე უნდა მეიგდო აგე ჩანთა ქემაქ კათილოფერი ფეხსაცმელ ხა ფეხსაცმელ ჩემზე მას ვერ შეულობ ჩემო დაი ფეხსაცმელს რა არიცი როგებივლი ბაზარში და მომეწონება არ არის ჩემი ზომაი ჩემიც მე რაც ხა მე 34 მაქვს თვითონ ფეხი ჩემი თა ჩემი თვითონ ჩემი ზომა მშობლიურ მაქვს 34 ფეხის ზომა მაგრამ რა არიცი როგებივლი ახლა და მომეწონება ხო არ 38-დან 33-ამდე ვიცმე ნებისმიერ ზომას არალი მაგი პრობლემაი. რაფერად მაინც ყველა დიდი მაქვს 34-ის გარდა ამ პატარა რა მიშველება ჩემი ზომა მაინც არის შევა. თუ რამე მომეწონა თემა მაქვს საჩი. ეს ის იმას მეუბნებოდი კურსელი ხარ თბილისელი სვეცკოს ხარ. ისი ახლა ხო? მოდი გამევიხედე და ეს კოსტუმი ასე კი არა ხო? კი არის ის ჩერჩედი იგი. კი არის ის ეგ სპორტულად ასე რომ დამეიქდა. გადაუტყლარწი ე კოსტუმი ხელზე ახლა და ასე ჩემს ამთი არ იყო ჩაცმული მოწესრიგებულად თან სპორტულად. ოუცვია რაც ხა ჯინსი შარვალი და კეტები და რაც ხა ყვითელი მაიკა მოუცვია ასეთ ლურჯი კოსტუმი შეჩერჩედო ახლა იცუმიცუ მაგრამ არ უნდა იცოდე ყვითელი და ლურჯი ერთმანეთს რა უხდება შეიცვი სტაფილოსფერი და წითელი მოდა მოდა როგი ისესო მეუბნებოდა ცხონებული ბებია ჩემი შენ ბებია დაბადებული ხარ მოდის აყვავების თვინო არა რა უნდა დამეჩერებია მე უნდა ჩამებარებია რა რა თმინო და სამედიცინოზე რო ჩავარ მე უნდა ჩამებარებია სამხატრო აკადემიაში. ვიქნებოდი ახლა წარმატებული დიზაინერი მარია კრავშულის ესტაფონიდან. ერთი სტიცავდის ესტაფონის ცენტრში, ქანა იმის ირინეს პარკთან. სტიცავდი, კაი იმას, რა ქვია, ჩემოდაია. კაი ფეშენ მაღაზია, ხო და? დავაწერდი ფეშენ მაღაზია, ფეშენ ბუტკა. ფეშენ ბუტკა და სასმელი მარია. არა, არა, არა. ო და ასე ვარ, ქეჩავაბარი, აგერ სამედიცინოზე ბებია ჩემ ამითხა, შვილო, ბებია ექიმი ყავსო, ბაბუა ექიმი ყავდაო, დედა ექიმი ყავს, мама ექიმი ყავსო. შენ საექიმოზე უნდა მოხდეო. ხო და ხაფერ არიცი, მაშინ ექიმები კი არა, ისე სუყალი ჩემები. არც ბებია ექიმი, არც ბაბუა ექიმი, არც დედა ჩემ და არც мама ჩემ, მაგრამ რაფერ არის, თანდაყოლილი ნიჭია. კურნალობენ თვითონ, თავისი მეთოდებით. სოფელში რაც ხალხი დაწყდა ჩვენ ოჯახის არა ბევრიც გადარჩა თვითონ ორგანიზმზეა დამოკიდებულია ძლიერია ბევრი გადარჩა შენობებიაო დიპლომიანი ექიმი უნდა იყო და ქეჩამევედი აგერ დიდქალაქში გამავყევ მატარებელს კომპიუტერი მიყიდეს კაი გემრიელად და ქეშევდივარ ადენა კლასიკებში ვინც ხა ბიჭი გევიცანი ფერი კაი ბიჭია იცი
დაუწერია ზეთ. ვიცა, რაცხა ცნობილი არის, ვინცხა ცნობილი ბიჭიგე ვიცანი, ვინცადე რაში მაქვს მიღებული მონაწილეობაო. იგი რო, იგი გემი რო წყდება, ყვირილაში რო გადაღებული. გემი რო წყდება, იგი ტიტანიკი, ტიტანიკი. იმაში მონაწილეობა ლეონარდო ქვიაო. გვარი ვერ დიკაპრიო შვილი თუ რაცხა ქემი არ მახსოვს და გევიცანი, ნამეტანი კაი ბიჭია. ყველა მოწესრიგებულიც არის, რდილობიანიც არის. ჩემი სურათები შეუფასებია ხუთიანებზე, ხუთის პლუსებზე. აქ ალბათ საშუალება თორა ხუთის პლუსი ფასიანი. ხოდა ახლა რა ვიცი, გამთხოვდები და შევქნი პატარა ოჯახს. მაგრამ მე სწავლის დამთავრება მინდა, ბიბიაჩემა დიპლომი უნდა ეიღო, მაგრამ რა ვიცი, არ ავქნა, არ ვიცი. მე ახსა დედოფლო კაბას გлахას არ შევიცო. თქვენს ქეშე მატყობდი და ახლა ფერ გემოვნებით დავდივარ და არ ვიცი, ავქნა, არ ვიცი. გამთხოვდებითა? ა? გამთხოვდე? შეიძლება მეტყვი, გამთხოვდე? ა? შევდგა ოჯახურ ცხოვრებაში ჩემი აშხვანთარებული ფეხი. ა? ქემა ვინაცოა, ბებია, აშხვანთარებული. რო გამომშვი, კეპლასავით გოგოს გიშვებო, გემითხრა, ბებია ჩემა. მაღალი, ტანადი, რაც кайმა, кайმა. ერთიანად გძელი. რო გამზომა, ექიმა და 1.50-იო, რო თქვა, ხო? დიდი ექთრება, პუტუ-პუტუნით გადაძახეს, თქვა, რამ სიმაღლე, რამ სიმაღლეა. აშხვანთარებული, ეჩა წანწკალე. ძელი ვარ, ეი, რაღაც. აკათი ყავით ახლა თქვენ ლექციას მაგვიანდება, მე ხოდა. იგი რა ქვია? სამედიცინო კურსის პირველ კურსელებო, კურსის კერა უნივერსიტეტის პირველ კურსელებო. არ არის აუცილებელი ჩემს ავითკეთოთ, არა. შეიძლება ნორმალურად ჩაცმა სტაფილოსფერო და წითელი ერთმანეთს არ უხდება. გამოსასვლელი გაბაჩუსტებზე არ გათინს, რო იცოდეთ მაინც. ფოტოპერანგები ნუ გაცვია ჩლიაპებზე, კიდე არ ამართებულია მაგი. კოცნით